გასული საუკუნის დამდეგ საქართველოში დატრიალებულმა პოლიტიკურმა კატაკლიზმებმა მნიშვნელოვნად მოადუნა ერის სულიერი და კულტურული ცხოვრების ტრადიციული რიტმი. საზოგადოება აღმოჩნდა რა არსებული დილემის წინაშე. პროგრესულად მოაზროვნე ქართველი მამულიშვილები დღენიადად ზრუნავდნენ ხალხში ეროვნული სულის გაღვივებისა და თვითმყოფადი კულტურის შენარჩუნებისთვის. ამ მხრივ აჭარა განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში მოექცა. წელს ქუთაისიდან მოწვეული იქნა ცნობილი მუსიკოსი და ლოდბარი მელიტონ კუხიანიძე, რომლის სახელთანაა დაკავშირებული აჭარაში ეთნოგრაფიული გუნდის შექმნა. ამ შემოქმედებითი კოლექტივის შექმნის იდეის ავტორი და ინიციატორი იყო მიხეილ ყუბანეიშვილი. მიხეილ ყუბანეიშვილმა მუშაობა დაიწყო ქალაქის თვითმმართველობაში და ამავდროულად შეუდგა თავის მთავარ საქმეს. ჩამოსვლისთანავე მელიტონ კუხიანიძესთან ერთად ჩამოაყალიბა აჭარისტანის მუსიკალური საზოგადოების საორგანიზაციო კომიტეტი და გამგეობა 7 კაცის შემადგენლობით. საორგანიზაციო კომიტეტსა და გამგეობაში შედიოდნენ მელიტონ კუხიანიძე, მიხეილ ყუბანეიშვილი, გიორგი ხმალაძე, ნიკოლოზ გიორგაძე, ალექსანდრე ჩიხლაძე, გიორგი კაპანაძე და აკაკი ცხომელიძე. აჭარისტანის საზოგადოებამ შექმნა ქალვაშთა მომღერალი გუნდი, რომელსაც ხელმძღვანელობდა იმხანად ყველაზე გამოჩენილი მუსიკოსი და ლოდბარი მელიტონ კუხიანიძე. 1922 წლის 11 ივლისს ერთწლიანი ინტენსიური შემოქმედებითი მუშაობის შემდეგ გაიმართა ანსამბლის პირველი კონცერტი. 1923 წელს მოეწყო პირველი საგასტროლო მოგზაურობა საქართველოს ქალაქებსა და რაიონულ ცენტრებში. კონცერტს ესწრებოდა დიდი ქართველი კომპოზიტორი ზაქარია ფალიაშვილი. ის აღაფრთოვანა გუნდის ჟღერადობა, სასცენო კულტურამ და რეპერტუარის შესრულების აკადემიურმა დონემ. ანსამბლის პირველმა საგასტროლო მოგზაურობამ ცხადყო რეპერტუარში ქართული ცეკვების ჩართვის აუცილებლობა. აღსანიშნავია, რომ საქართველოში არსებულ ყველა ანსამბლებს შორის პირველად აჭარის სახელმწიფო ანსამბლში განხორციელდა მასობრივი ცეკვების დადგმა. ამ დადგმების ავტორი გახლდათ ქართული ცეკვის მაესტრო, ჯადოქარი ხელოვნებაში ქორეოგრაფიის დიდოსტატი დავით ჯავრიშვილი. ცეკვების უკეთ შესწავლისთვის მთელი საქართველო შემოიარა და ექსპედიცია მოაწყო ზემოთიან აჭარაში და სვანეთში. 1928 წელს მელიტონ კუხიანიძისა და დავით ჯავრიშვილის ხელმძღვანელობით დაარსდა ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი, რომელიც პირველი იყო საქართველოში. მირიან ჩხიკვიშვილი 1924 წელს სრულიად ახალგაზრდა მოუდგა მხარში მელიტონ კუხიანიძეს, ხოლო შემდგომ ანსამბლში განლო შემოქმედის დიდი და რთული გზა რიგითი მომღერლიდან მთავარ დირიჟორამდე. ის ასევე გახლდათ ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი. წლიდან არტემ ერქომაიშვილმა მოღვაწეობა დაიწყო აჭარის ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლში. ის იყო ხალხური სიმღერის უბადლო შემსრულებელი, რომელსაც დიდი ღვაწლი მიუძღვის ქართული ხალხური სიმღერის პოპულარიზაციაში.
1938 წელს ანსამბლში მოცეკვავეთა ჯგუფის ხელმძღვანელად მიწვეულ იქნა ალექსანდრე ჯიჯეიშვილი. მან ჩინებულად გაართვა თავი დაკისრებულ მოვალეობას. მოცეკვავეთა ჯგუფის რეპერტუარში შევიდა ცნობილი ქართული ხალხური ცეკვები, ქართული, მთიულური, აფხაზური და სხვა. ასე გრძელდებოდა 1944 წლამდე. ხან ყარუარი ანკარა, თიდან ჩანჩქერის კრიალი, ხან დაფიარის ნაღარა და ხან კი ჩონგურის კრიალი. ეხლა თოთ დაუგრათ და ვიცეკა. исполняет заслуженный артист республики энвер ხაბაძე и Людмила 1944 წლიდან იწყება ენვერ ხაბაძის დამოუკიდებელი ქორეოგრაფიული მოღვაწეობა. 21 წლის ასაკში ჩაიბარა აჭარის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის ქორეოგრაფიული გუნდი. ქართულ ცეკვებზე უსაზღვროდ შეყვარებულს, საკმაო გამოცდილების მქონე სოლისტ მოცეკვავეს, მაგრამ ასაკით ახალგაზრდას საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა დაეკისრა. ენვერ ხაბაძის ქორეოგრაფიული ნიჭი სულ მცირე დროში გამომჟღავნდა. 1944 წლის 24 დეკემბერი. თბილისში ჩატარებული ამიერკავკასიის რესპუბლიკების საბჭოთა მუსიკის დეკადის შესახებ გაზეთი კომუნისტი აქვეყნებს. მაღალი ოსტატობა გვიჩვენეს საქართველოს სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის მოცეკვავეთა ჯგუფმა, აჭარის სახელმწიფო ანსამბლის ქორეოგრაფიულმა ჯგუფმა, ენვერ ხაბაძის მონაწილეობით და ხელმძღვანელობით. ანსამბლი ნიჭიერი ახალგაზრდა მოცეკვავეები დაკომპლექტდა. დოდო ნაკაიძე, ფატმა კობალაძე, ლუდმილა და ლალა ლუკაშვილები, მერი მამინაიშვილი, ბიჭიკო ბოლქვაძე, იური ცინცაძე, გივი ჯინჯარაძე, დიმიტრი ბაზგარაძე, ჟან რეზელიანი, გიორგი ჟორა ჩიხლაძე, აკაკი ქუთათელაძე, ბაიანი, რესულ სურმანიძე, ჭიდონი. ეს იყო ანსამბლის პირველი თაობა, რომელიც მისვლისთანავე ჩამოაყალიბა ენვერ ხაბაძე. ის გახლდათ სამი საუკეთესო ცეკვის ავტორი: განდაგანა, გადახვეული ხორუმი და ლაზური. $1944 წელს ქალბატონმა ფატმან კობალაძემ დაამთავრა კულტურულ-საგანმანათლებლო სასწავლებელი. მისი ნიჭიერების დამსახურებაა ის, რომ 15 წლის ასაკში ბატონმა ენვერ ხაბაძემ მიიღო აჭარის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლში სტაჟიორ მოცეკვავად. $1945 წელს ბატონმა ენვერმა შესთავაზა მას შეესრულებინა დუეტი ცეკვა განდაგანაში. სწორედ პირველმა შეასრულა მან ჟანი რეზელიანთან ერთად ეს დაუვიწყარი დუეტი. ქართული ქორეოგრაფიული ისტორიისთვის დაუვიწყარია როგორც ნინო რამიშვილის ჯეირანი, ლატავრა ფოჩიანის ქართული, ასევე ფატმან კობალაძის განდაგანა. ქალბატონ ფატმანს ეკუთვნის ქალთა მრავალი კომპოზიციის დაუვიწყარი სოლო ნომრის შესრულება. კერძოდ, აჭარული სატრფიალო, თიულური, ფარიკაობა, თებრონემიდის წყალზე და ოსური, სამაია, რომელსაც ბრწყინვალედ ასრულებდა თავისი მანერით, პლასტიკით. განუმეორებელი სცენური სილამაზით გამოირჩეოდა, შესრულების თავისი ხელწერა დაუტოვა მომავალ თაობებს. წლების მანძილზე მისი პარტნიორები გახლდათ ჟანი რეზელიანი, თემელ მიქელაძე, გივი ჩიჩუა, თამაზ ჯახუტაშვილი, თამაზ ბეჟანიძე.
1955 წელი სამთვიანი საგასტროლო ტურნე. ამჯერად აჭარის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლს უმასპინძლა რუსეთის 30-მდე ქალაქმა. ჩაატარა 100-ზე მეტი კონცერტი. 1957 წელი თბილისში გამართულ აჭარის ხელოვნებისა და ლიტერატურის დეკადაზე ანსამბლმა მკაფიოდ გამოავლინა თავისი შემოქმედებითი მიღწევები. ანსამბლი დაჯილდოვდა ოქროს დიდი მედლით. მცირე მედლებით დაჯილდოვდნენ ანსამბლის სოლისტები თემელ მიქელაძე, იაკობ ხალვაში, თათმან კობალაძე და ქორეოგრაფი ენვერ ხაბაძე. წელი ანსამბლის მთლიანი შემადგენლობა მიწვეულ იქნა ახალგაზრდობისა და სტუდენტთა მე-6 მსოფლიო ფესტივალზე ქალაქ მოსკოვში. ჩატარდა 15-ზე მეტი კონცერტი საზღვარგარეთელი დელეგაციებისა და ტურისტებისთვის. მეგობრობის ტრიუმფად იქცა 1958 წელს 4-თვიანი მოგზაურობა უკრაინაში, ბელორუსიაში, მოლდავეთში, ბალტიისპირეთის რესპუბლიკებში. წლის 11 ივნისს საზეიმო ვითარებაში აღინიშნა ანსამბლის დაარსების 40 წლის იუბილე. საქართველოს უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმის ბრძანებულებით მას მიენიჭა საქართველოს დამსახურებული ანსამბლის საპატიო წოდება, ხოლო მისი დამაარსებლის სახელის უთავსაყოფად ანსამბლი მელიტონ კუხიანიძის სახელობის გახდა.
ანსამბლის მიერ ხანგრძლივი ტურნეს წარმატებით ჩატარების შემდეგ არაბეთის გაერთიანებულ რესპუბლიკასა და საბჭოთა მთავრობებს შორის კულტურული ურთიერთობების გამტკიცების მიზნით მოეწყო კულტურული ვიზიტი. თავისთავად ცხადია, ამით აჭარის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლს დიდი ნდობა გამოეცხადა. ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელის მირიან ჩხიკვიშვილის, ქორეოგრაფის ენვერ ხაბაძისა და დირიჟორის მიხეილ კილაძის ერთობლივი მუშაობით მომზადდა საგასტროლო პროგრამა. დიდი წარმატებით ჩაატარეს კონცერტები არაბთა გაერთიანებულ რესპუბლიკაში. მაღალი ოსტატობით განაცვიფრეს ათასობით მაყურებელი, ასახელეს ქართული კულტურა. (1972-72 წლებში მეტად გადატვირთული იყო საგასტროლო ტურნეები. 90 წლის მანძილზე ანსამბლმა წარმატებითი მოგზაურა მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში: გერმანია, დანია, ირანი, ესტონეთი, კანარის კუნძულები, კიპრი, სირია, ესპანეთი, სუდანი, ეგვიპტე, ბელგია, თურქეთი, პოლონეთი, იტალია, ლატვია, ლიტვა, მოლდავეთი, ბულგარეთი, რუსეთი, ბელორუსია და სხვა. აღსანიშნავია 2011 წლის ბურსის 50-ე საერთაშორისო კონკურს ფესტივალი, სადაც ანსამბლმა დაიმსახურა უმაღლესი შეფასება გრან-პრი. სწორედ ეს გამარჯვება მიეძღვნა ანსამბლის 90 წლის იუბილეს. წელს აჭარის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის 90 წლის იუბილე გრანდიოზულად აღინიშნა და ასევე გაიხსნა ანსამბლის წამყვანი სოლისტის ფატმან კობალაძის პასუხი. ნებისმიერი შემოქმედებითი კოლექტივის სიძლიერის განსაზღვრისას ერთ-ერთ არაოფიციალურ კრიტერიუმად მიიჩნევენ იმას, თუ ანსამბლს თავისი საკონცერტო საგასტროლო მოღვაწეობის პერიოდში რომელი პრესტიჟული სცენები აქვს დალაშქრული. ანსამბლი გახლავთ მრავალი ფესტივალის და კონკურსის მონაწილე და გამარჯვებული. 1957 წელი რუსეთი, ქალაქი მოსკოვი, ახალგაზრდობისა და სტუდენტთა მე-6 მსოფლიო ფესტივალი. 1969 წელი ბულგარეთი, ბურგასის ფოლკლორის მსოფლიო ფესტივალი, გრან-პრი. 2006-2007 წლები სირია, დამასკოს ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალი, გრან-პრი.
2011 წელი თურქეთი, ბურსის ფოლკლორის 50-მეათე საერთაშორისო ფესტივალ კონკურსი, გრან-პრი. 2011 წელი იტალია, ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალი. 2010-2013 წლებში საქართველოს ხობის საერთაშორისო ფესტივალი სიმღერა სამეგრელოზე. 2012 წელი თურქეთი, საერთაშორისო ტურისტული გამოფენა ემიტ 2012. 2012-2013 წლები გერმანია, საფრანგეთი, საქველმოქმედო პროექტი საქართველოს ევროპის ნაწილია. 2014 წელი ბელორუსია, ხალხური მუსიკის მე-17 საერთაშორისო ფესტივალი.